შეხვედრა სტიპენდიანტ სტუდენტებთან საკრებულოს წევრებმა ახალგაზრდებს პროგრამაში განხორციელებული ცვლილებები გააცნეს. ლუკა ასათიანის სახელობის სტიპენდია მაღალი აკადემიური მოსწრების მქონე ბათუმის სტუდენტებზე გაიცემა. სტიპენდიის მოცულობა 200 ლარს შეადგენს. თუ შარშან სტიპენდია აკადემიური შეფასების ადაბე საფეხურზე მყოფი სტუდენტების წახალისებას ითვალისწინებდა, წელს მხოლოდ 100 საფეხურზე მყოფი სტუდენტები წახალისდებიან. წინა წელსგან განსხვავებით წელს გაზრდილია პროგრამის ბიუჯეტი, დასაფინანსებელი სპეციალობებისა და ბენეფიციართა რაოდენობა. პროგრამის ბიუჯეტი 101000 ლარს შეადგენს. წელს მივიღეთ გადაწყვეტება, ეს კომისიურად მოხდა, რა თქმა უნდა. მხოლოდ ყოფილიყო ა კატეგორია 200 ლარიანი დაფინანსება და საერთო ჯამში თანხა გაიზარდა, იმიტომ რომ ისინი, ვინც პირველ ნაკაჭში მოხდნენ, სავარაუდოდ წელს უკვე გადავიდნენ მეორე კურსზე. ეს იმას ნიშნავს, რომ ისეთივე მოწადინებით თუ იმეცადნებენ, რა თქმა უნდა, ისევ შეინარჩუნებენ ამ სტიპენდიას და მათ კიდე დაემატება ის ახალი ნაკადი, რომელიც უკვე წელს სასწავლო წელთან ერთად შემოვიდა. წახალისების ფორმა, როგორც არის სტიპენდია, ძალიან მნიშვნელოვანია სტუდენტებისთვის, იმისათვის, რომ განვითარდნენ. ეს ცვლილებას რაც შეეხება, მოკლედ ვიტყვია, ა კატეგორიის ქულას უნდა აკმაყოფილებდეს მხოლოდ სტუდენტი, რომ მიიღოს სტიპენდია. ეს არ უქმნის პრობლემას არც ერთ სტუდენტს, რადგან მთავარი ის კი არ არის, რომ ა კატეგორია ექნება თუ არა მას. მთავარი ის არის, რომ ჩვენს გარდა, იმათ გარდა, ვინც უკვე იღებს ამ სტიპენდიას, სხვებსაც მიეცემათ უფლება.